Parlamentis plenar xtomaze sisqlis samartlis kodeksi shesatanit tsvlilebebi meore mosmenit ganixiles. Kanonproektis mikhedvit finansuri interesis sanatslot ukanono migratsiis khelshetsqoba dasjadi xteba. Upro konkretulad ki adamiani vits sargeblis sanatslot sakartvelos mokhalakes utsxo kveqanashi ukanono darchenashi daekhmareba, anu sheukmis shesabamis pirobebs 2-dan 4 tslamde patimrobit daischeba. Proektis momkhsenebis Tamar Khulurdavas ganmartebit adamians romelmats rejimi ukve daarghvia da utsxo ქვეყანაშია როგორც უკანონო მიგრანტი და საქართველოში სურს დაბრუნება საქართველოში რაიმე სახის სანქცია არ ემუქრება. თუ კი მეგობრები ეხმარებიან ერთმანეთს და არანათესავები სამსახურის პოვნაში ისინი უნდა დაისაჯონ, როგორ უნდა განასხვაოთ მეგობრები ნათესავებისგან, ახლო ნათესავი არაახლო ნათესავისგან? აშკარა არის რომ მაინც არის საფრთხე იმისა რომ ადამიანები თუ კი ერთმანეთს დაეხმარებიან სამსახურის პოვნაში ისინი დაიჯებიან. დიახ, ჩვენ გვაქვს უვიზო მიმოსვლა, რომელსაც ამ წუთში შეიძლება საფრთხე დაემუქროს და ქვეყანამ უნდა აჩვენოს ქმედითი ნაბიჯები. მყისიერი დღეს და რა შეიძლება სწრაფად გადადგმული ქმედებები. ეს არანაირად არ ნიშნავს, რომ ჩვენ ვინმეს უგზავნოთ ერთმანეთის დახმარებას და ხელისშეწყობას, არა, ეს ასე არ არის, მაგრამ ქვეყანამ არ შეიძლება წაახალისოს უკანონო მიგრაცია და ამით საფრთხის წინაშე დააყენოს უმნიშვნელოვანესი მიღწევა. ადამიანები, რომლებიც უცხოეთში მიდიან სამუშაოდ, მიდიან არა იმიტომ, რომ მათ უხარიათ უცხოეთში ყოფნა, არამედ იმიტომ, რომ საქართველოში სამუშაო ადგილი ჩვენ თვითონ ვერ შეუქმენით მათ. სახელმწიფო ვერ უქმნის სამუშაო ადგილს. ქართველი, რომელიც ეხმარება ქართველს იმაში, რომ სამუშაო ადგილი მოძებნოს უცხოეთში, კი არ უნდა იჯებოდეს. ჩვენ ორგანიზებულ დანაშაულზე არ ვსაუბრობ, ჩვენ მხოლოდ დახმარებაზე ვსაუბრობთ. კი არ უნდა იჯებოდეს, არამედ პირიქით რაღაცნაირად უნდა წავახალისო, თუ მას შეუძლია, რომ ქართველს დაეხმაროს უცხოეთში. ამ კანონის მოქმედების ქვეშ არ ექცევა პირი, რომელიც თვითონ არღვევს რაღაც ავიზო რეჟიმს. აქ საუბარია იმ ადამიანებზე, რომლებიც მატერიალური გამორჩენის მიზნით სხვას უწყობენ ხელს უკანონოდ სხვა ქვეყანაში დარჩენაში ან უსაფუძვლოდ თავშესაფრის მიღებაში. სამწუხაროდ სახეზე არის მართლაც უკანონო მიგრაციის მატება და ამიტომ ჩვენი პარტნიორები გთხოვენ, რომ აქტიური ქმედითი ნაბიჯები გადავდგათ. ვაცნობიერებთ ბუნებრივია იმას, რომ დალხენილი ცხოვრებისგან არ ხდება ეს მიგრაცია ძირითადად, მაგრამ მიზანი ამ კანონის და არანაკლებ მნიშვნელოვანი არის სწორედ ჩვენი მოქალაქეების დაცვაც, იმიტომ რომ ეს ჩვენი მოქალაქეები ძალიან ხშირად ექცევიან გარკვეული არასწორი ინფორმაციის, ასე ვთქვათ, მსხვერპლი ხდებიან.